უფრთხილდით სიყალბეს. We have to fight against the ever-growing virus of fake news. Fake Seiten, bots. Fake news, the enemy of the people. ვაშუქებთ რეალობას. ჩვენ ვამკვიდრებთ მაღალ სტანდარტს, პასუხისმგებლიან ჟურნალისტიკას. ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია. გაბათობთ მწვავედ და კორექტულად. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე. ბეძებთ სიმართლეს. გაიგე. დროულად. გიჩვენებთ რეალობას. ახალი ამბები ონლაინ რეჟიმში. გაწვდით ზუსტ და სანდო ინფორმაციას. 24 საათის განმავლობაში. საქართველოს პირველი არხი. შენი საინფორმაციო სივრცე. ყველა ახალი ამბავი გადაამოწმენ აქ. მშვიდობისა თქვენ უყურებთ მოამბის მთავარ გამოშვებას დღის მთავარ თემებს ჩვენს კოლეგებთან ერთად მე თამთა სანიკიძე და ნიკა მუკბანიანი გაგაცნობთ. საღამო მშვიდობისა. გამოშვებაში დღეს ნახავთ. აიცილებს თუ არა ქვეყანა კორონავირუსის შიდა გავრცელებას, რას უკავშირდება ინფიცირების 4 ახალი ფაქტი და როდიდან დაიწყება სწრაფი ტესტების გამოყენება. რამდენიმე წუთში ამირან გამყრელიძემ მოამბეში. იკეტება საჰაერო სივრცე და მკაცრდება პრევენციული ზომები, რა ახალი შეზღუდვების ამოქმედება იგეგმება უახლოეს დღეებში. COVID-19 და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პოზიცია, რაზე შეთანხმდა წმინდა სინოდი. შენ მარტო არ ხარ გზავნილი, რომელმაც დღეს ევროპის მასშტაბით ყველა რადიო მაუწყებელი მოიცვა. უახლოეს დღეებში მთავრობის ეკონომიკური გუნდი ახალი ანტიკრიზისული პაკეტის წარდგენას აანონსებს. კონკრეტული წინადადებები გავრცელდება ყველა იმ ადამიანსა და სფეროზე, რომლებიც კორონავირუსთან ბრძოლის პროცესში ყველაზე მეტად დაზარალდნენ. პრემიერთან ცოტა ხნის წინ გამართულ შეხვედრას ეკონომიკური გუნდის წევრებთან ერთად ეროვნული ბანკის პრეზიდენტიც ესწრებოდა. ცენტრალური ბანკის მთავარი ამოცანა ახლა საკვები პროდუქტების ფასების შენარჩუნება და ლარის კურსის ვარდნის შეჩერება. ხელისუფლება ბიზნესს თხოვს ყველა ახალი შეზღუდვა მოსალოდნელი რისკების შესამცირებლად მკაცრად დაიცვა. მთავრობა ამბობს, რომ ქვეყანას გაზით ან ელექტრომომარაგების კუთხით შეზღუდვები არ ემუქრება. ლიკა ალელიშვილი გვეტყვის, რა შეთანხმები და კონკრეტული გეგმით დასრულდა დღევანდელი შეხვედრა პრემიერთან. ლიკა, ეთერში ხარ. თამთა, როგორც შენ აღნიშნე, მთავრობის ადმინისტრაციაში ცოტა ხნის წინ გაკეთდა კომენტარები, მას შემდეგ რაც შეხვედრა შედგა საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებს შორის, ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა განაცხადა, რომ უახლოეს დღეებში საქართველოს მთავრობა წარმოადგენს მიზნობრივ პაკეტს უშუალოდ იმ ადამიანებისა და სექტორებისთვის, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდნენ არსებული ვითარებით. მაია ცქიტიშვილმა კიდევ ერთხელ მიმართა საქართველოს მოსახლეობას და თქვა, რომ ნამდვილად ცუდია, რომ წესდება გარკვეული შეზღუდვები, თუმცა ცქიტიშვილის განცხადებით, რომ არ დაწესდეს ეს შეზღუდვები, საქართველოს ეკონომიკა ბევრად უფრო ცუდ მდგომარეობაში იქნება. მაია
კიტიშვილი ამბობს, რომ ეს შეზღუდვები წესდება მხოლოდ სწორედ იმის გამო, რომ მას შემდეგ რაც მსოფლიო და მათ შორის საქართველოს დაძლევს კორონავირუსის ეპიდემიას, საქართველოს ეკონომიკამ რაც შეიძლება მალე დაიწყოს ჩვეულ რეჟიმში ფუნქციონირება, გააგრძელოს. ასევე კომენტარი გააკეთა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ, განაცხადა, რომ საქართველოს მოსახლეობას არ შეექმნება პრობლემა ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მიწოდებასთან დაკავშირებით. ნათია თურნავამ დეტალურად ისაუბრა ასევე იმ საწარმოებთან დაკავშირებითაც, რომელთა ფუნქციონირებაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია დღეს კორონავირუსის ეპიდემიის პარალელურად. ნათია თურნავა ამბობს, რომ დღეიდან საქართველოში, როგორც ვიცით, დაიწყო უკვე პირბადეების ადგილობრივი წარმოება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ინფორმაციით პრიორიტეტი პირველ ეტაპზე მიენიჭებათ 70 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს და იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ქრონიკული დაავადებები და პირველ რიგში პირბადეები უფასოდ დაურიგდებათ სწორედ ამ ადამიანებს, ასევე პირბადეები პირველ ეტაპზე უფასოდ დაურიგდებათ პოლიციელებს, მებაჟეებს და რა თქმა უნდა ექიმებსაც. უახლოეს მომავალში ჩვენ წარვადგენთ იმ პაკეტს, რომელიც იქნება მიზნობრივი, პირდაპირი და კონკრეტული და რომელიც იქნება მიმართული უშუალოდ იმ ადამიანების და იმ სექტორების დასახმარებლად, რომელიც დაზიანდა ამ რეალობის შედეგად. კიდევ ერთხელ მინდა მიმართო მოსახლეობას, რომ აუცილებელია მოსახლეობასაც და ჩვენს ბიზნეს სექტორსაც, რომ აუცილებელია ყველა ამ რეკომენდაციის და ღონისძიების დაცვა, რათა, როგორც უკვე აღვნიშნე, ჩვენ ძალიან სწრაფად შევამციროთ შესაძლო რისკები, სწრაფად გადავლახოთ ის კრიზისი, რომელიც მთელ მსოფლიოშია და მივცეთ ჩვენს ეკონომიკას შესაძლებლობა უფრო სწრაფად აღდგეს და დაუბრუნდეს მის ნორმალურ ფუნქციონირებას და დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. პირბადეებზე მოთხოვნა და ძალიან მწვავე დეფიციტი წარმოიქმნა მთლიანად მთელ მსოფლიოში, შესაბამისად გარკვეული პრობლემები ახლავს თუნდაც აუცილებელი მასალების შემოტანას. ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ძალიან მალე ეს ასე ვთქვათ პრობლემა აღმოფხვრათ და პირბადეები იყოს ხელმისაწვდომი საზოგადოების ფართო ფენებისთვის, თუმცა საწყის ეტაპზე გვიწევს პრიორიტიზაცია. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პრიორიტეტი არის 70 წელს გადაცილებული მარტოხელა პენსიონერები ან პენსიონერები 70 წელს გადაცილებული ჩვენი თანამოქალაქეები, ვისაც ქრონიკული დაავადებები გააჩნიათ და პირველ რიგში მათ ჩვენ უფასოდ დაურიგებთ პირბადეების პირველ ასე ვთქვათ პარტიას. მომარაგების კუთხით არ არის წვეთა, არ არის შეფერხება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ რეგულარულად ფაქტიურად ყოველ დღეში რამდენიმე რგოლს ხვდებით და ამ რგოლის ყველა წარმომადგენელ ოპერატორს, ეს უკავშირდება როგორც საცალო ქსელების წარმომადგენლებს, ეს არის საბითუმე მოვაჭრეები თუ იმპორტიორები თუ ადგილობრივი მწარმოებლები, იმისთვის რომ ერთის მხრივ არ იყოს წვეთა, მეორეს მხრივ ანუ ფიზიკურად არ იყოს სურსათის დეფიციტი, მეორეს მხრივ ფასები არ გაიქცეს. საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის დასრულების შემდეგ კომენტარები გააკეთეს ფინანსთა მინისტრმა და ეროვნული ბანკის დირექტორმაც. ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის განცხადებით, მსოფლიო დგას დიდი კრიზისის წინაშე ვალუტის კურსთან დაკავშირებით, მათ შორის არის საქართველოც, თუმცა ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საქართველოში სავალუტო კურსი იყოს სტაბილური. ეროვნული ბანკის დირექტორის განცხადებით კი საბანკო მიმოქცევიდან შესული ფულის ბანკნოტები ინფექციის წყარო რომ არ გახდეს, 2 კვირა ის განთავსდება ეროვნული ბანკის საცავებში და ამის შემდეგ უკვე გამოვა ისევ მოხმარებაში. გვინდა რომ მაქსიმალურად რეალისტურები ვიყოთ, ამიტომ ეს დინამიური პროცესია. ამ ნაწილში საუბარი არის მნიშვნელოვან დახმარებაზე, რომელსაც არა მარტო საერთაშორისო სავალუტო ფონდი, არამედ სხვა დონორი ორგანიზაციები, როგორც არის მსოფლიო ბანკი, როგორც არის აზიის განვითარების ბანკი და ასე შემდეგ, ერთობლივად ესე ვთქვათ წარადგენენ ამ პაკეტს. ჩვენ აქტიური მოლაპარაკებები გვაქვს პრაქტიკულად ყოველდღიურად. მე გუშინაც მქონდა საუბრები მსოფლიო ბანკის წარმომადგენლებთან, ორშაბათს ალბათ შევეცდებთ, რომ სულ ყველა ერთად კიდევ ერთხელ სულ ყველა ერთდროულად ეს თქვა ჩავერთოთ და ვისაუბროთ ამ მოლოდინზე. საკმაოდ მე დღეს ციფრს პირდაპირ ვერ დავასახელებ,
თუმცა ეს საკმაოდ სოლიდური დახმარება იქნება, რომელიც რასაკვირველია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას მოხმარდება. ის გლობალური მოვლენა, რაც მიმდინარეობს, არ აისახა მხოლოდ საქართველოზე, არამედ აისახა სხვა ქვეყნებზე. ჩვენი მეზობელი პარტნიორებში ასევე უფასურდება ვალუტები. იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ქართული ლარი შეინარჩუნებს თავის კურსს და ამავე დროს არ გაუფასურდება, იმპორტირებული პროდუქტი ძალიან ბევრი შემოვა საქართველოში და ზოგადად ქვეყანა დაკარგავს კონკურენტუნარიანობას. მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც თქვენც ახსენეთ, გაკეთებული იყო ინტერვენციები, ეროვნული ბანკის მთავარი ფუნქცია ეს არის ფასების სტაბილურობა საშუალებადიან პერიოდში და როგორც ადრე გაგვიკეთებია, ყველა ზომას მივიღებთ იმისათვის, რომ აი ამ შედეგის შესრულება მოვახერხოთ. ფინანსთა მინისტრმა დღეს შეხვედრის დასრულების შემდეგ ასევე ისაუბრა იმ საშეღავათო პროგრამაზე, რომელიც ხელისუფლებამ დაუწესა კორონავირუსის პანდემიის შედეგად დაზარალებულ სფეროებს, როგორც ივანე მაჭავარიანმა განმარტა კომპანიებს, რომლებსაც ინკასო დაედოთ, ეს მოხდა ავტომატურად და შესაძლოა ამ კომპანიებს ინკასო მოეხსნათ. მადლობა ლიკა ალელიშვილმა გაგვაცნო ის მოსალოდნელი ზომები, პრევენციული ზომები, ასევე ახალი ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც ცოტა ხნის წინ პრემიერთან შეხვედრაზე დაიგეგმა. კორონავირუსის ეპიდემიის ასაცილებლად საქართველოში ახალი შეზღუდვები წესდება. ხვალიდან საჰაერო მიმოსვლა ყველა ქვეყანასთან ჩერდება. გამონაკლისი იქნება მხოლოდ ქართული ავიაკომპანიის მიერ დაგეგმილი რამდენიმე ჩარტერული რეისი, რომლითაც უცხოეთში მყოფი საქართველოს მოქალაქეების დაბრუნება იგეგმება. ფართოვდება საკარანტინო სივრცეების რაოდენობა. დამატებითი საკარანტინო ადგილები ეწყობა სასაზღვრო გამშვებ პუნქტებთან. კონტროლი მკაცრდება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოყვანილ მგზავრებზეც. ქვეყანაში დაბრუნებულ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს საკარანტინო ზონაში გადაიყვანენ. აფთიაქების, სასურსათო მაღაზიების, ბანკების, პოსტის და ბენზინგასამართის სადგურების გარდა დღეიდან დახურულია ყველა სავაჭრო ობიექტი. სახელმწიფო და კერძო დაწესებულებების დიდი ნაწილი კი დისტანციურად მუშაობს. შეზღუდვები დაწესდა პარლამენტშიც. დღეიდან ქვეყანაში მხოლოდ სასურსათო მაღაზიები, სააფთიაქო ქსელები, ბენზინგასამართის სადგურების, საბანკო განყოფილებები და საფოსტო გზავნილების ქსელი იმუშავებს. კორონავირუსის გავრცელების პრევენციიდან გამომდინარე საქართველოს მასშტაბით ყველა ობიექტის დახურვის გადაწყვეტილება ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს ხდომაზე მიიღეს. საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ ხდომაზე კი ითქვა, რომ შეზღუდვები შესასრულებლად სავალდებულოა და ის ეხება ყველა სავაჭრო ობიექტს, მათ შორის საოჯახო ქიმიისა და ჰიგიენური საშუალებების მაღაზიებს, სილამაზის სალონებს. მიღებული გადაწყვეტილება ეკონომიკის მინისტრმა და დედაქალაქის მერმა დღეს არასასურსათო მაღაზიებისა და სავაჭრო ქსელების წარმომადგენლებს პირადად გააცნეს. საცალო ვაჭრობის ფორმა იცვლება და დაიკეტება მაღაზიები, დაიკეტება შოურუმები და საცალო ვაჭრობა ამ სექტორში შეიძლება გაგრძელდეს მხოლოდ ადგილზე მიტანი, დისტანციურად, ონლაინ. მოვისმინეთ მათი პრობლემები. კარგი არის, რომ გაგებით ეკიდებიან გადაწყვეტილებას. ჩვენგან არის რეკომენდაციები, რომ გარკვეული მიმართულებები აუცილებლად უნდა დაიკეტოს, იმისთვის, რომ მოვერიდოთ ხალხმრავალ ადგილებს. მინდა ბიზნეს სექტორს მადლობა გადაუხადო ამ რთულ პერიოდში თანადგომისთვის, მხარდაჭერისთვის და მინდა ისინი დავაიმედო, რომ ჩვენი მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან აუცილებლად იქნება მხარდაჭერა და თანადგომა. შეზღუდვა არ შეხებია კოლმეურნეობის ღია ბაზრობებს, სადაც მოქალაქეებს საჭიროების შემთხვევაში ხილბოსტნეულისა და სურსათის შეძენა უპრობლემოდ შეუძლიათ. ეგრეთ წოდებული დეზერტირების ბაზარზე ამბობენ, რომ სარესტორნო ბიზნესის დახურვის გამო კლიენტთა რაოდენობა შემცირებულია, თუმცა პროდუქტების ბაზარი მაინც ღია. ჩვეულ რიტმში არა, ხალხთა რაოდენობამ რა თქმა უნდა იკლო, რადგან დაიკეტა რესტორნები, ესეთი კვების ობიექტები და გაყიდვების პრობლემა არის, მაგრამ ისე რომ გაჩერებული იყოს ბაზარი არა, ჩვეული მუშაობს, მაგრამ შეზღუდვებით. ყველაფერს ვიცავთ, ნორმალურად გვაქვს ნიღბები, რა ვიცი, ყველანაირად ვიცავთ ყველაფერს. დეზინფექციას ჩატარდა, დილას აღმო დღეში ორჯერ აკეთებენ დეზინფექციას. კილოობის ხალხი შემოვიდა, მაგრამ რესტორნები და მაღაზიები საერთოდ აღარ დადიან. ჩვენ ძირითადად რესტორნებზე მუშაობდით, ამდენი ტავარი გვაქვს და ამის გამო ვერ ვკეტავთ, თორე არ გავჩერდებოდ. ხვალდილით გამოვალთ და მე აღარ, იმიტომ რომ ბევრი პროდუქტი გვჭირდება ძალიან. მარაგებთან დაკავშირებით ქვეყანაში პრობლემები არ არსებობს. პრემიერმა სოფლის მეურნეობის მინისტრს დაავალა, რომ საკოორდინაციო საბჭოს მიერ დადგენილ ძირითადი მოხმარების 9 სასურსათო პროდუქტზე ბრინჯი, მაკარონი, მზესუმზირი, ზეთი, ფქვილი, შაქარი, ხორბალი, რძის ფხვნილი, წიწიბურა და ლობიო ფასების ზრდა არ მოხდეს. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციითვე, საქართველოში უახლოეს დღეებში შემოვა სურსათით დატვირთული 1000-ზე მეტი ავტომანქანა, რომლებიც უამინდობისა და გზებზე არსებული შეზღუდვების გამო ლარსის საბაჟო გამშვებ პუნქტზე იყო შეფერხებული. ტვირთების შეუფერხებლად მომსახურებას განაგრძობს ფოთის საზღვაო ნავსადგურიც.
ვიწყებთ 9 ძირითადი სასაქონლო ჯგუფში შემოვალი პროდუქციის ფასების დაზღვევას. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ამ პროდუქციაზე, როდესაც განხორციელდება იმპორტი, იმოქმედებს ფიქსირებული კურსი დოლარში 3 ლარი და ევროში 3.3 ლარი, დანარჩენი იმ დღეისთვის არსებული კურსის ნაწილს დააფინანსებს სახელმწიფო ბიუჯეტი. ეს ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ფასები შევინარჩუნოთ დაახლოებით მიმდინარე წლის 10 მარტის დონეზე არსებული სიტუაციისთვის. შეზღუდვებს მომზადებული ხდება საბანკო სექტორიც. ეროვნული ბანკი კერძო ბანკებს, ცესხის გამცემ სუბიექტებს, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და სავალუტო ჯიხურებს რეკომენდაციას აძლევს მაქსიმალურად შეზღუდონ სერვის ცენტრებში მომსახურე პერსონალისა და კლიენტებს შორის პირდაპირი ფიზიკური კონტაქტი. მათ ასევე უნდა უზრუნველყონ რიგების გარეშე მომსახურება, სადაც ეს შესაძლებელია, ან უზრუნველყონ რიგში მომხმარებელთა შორის რეკომენდებული დისტანციის დაცვა. ეროვნული ბანკი აცხადებს, რომ საფინანსო სექტორი განაგრძობს სერვისების სრული სპექტრის მიწოდებას. ყველა ოპერაცია, რომელიც დაკავშირებული იქნება გადახსდასთან, სასესხო ოპერაციებთან, სადეპოზიტო ოპერაციებთან, განხორციელდება ბანკომატები, გადახდის აპარატები გააგრძელებენ მუშაობას. ეს ყველაფერი შენარჩუნდება იმ შემთხვევაშიც კი, თუ გამოცხადდება საგანგებო ვითარება. შესაძლებელია იყოს მიღებული გადაწყვეტილება ბანკების მხრიდან კონკრეტული ფილიალების დახურვის შესახებ, მაგრამ ყველა რეგიონში შესაძლებელი იქნება საბანკო მომსახურების მიღება, როგორც кэш ოპერაციები, ანუ ნაღდი ფულით ოპერაციები, ასევე სხვა სერვისების მიღება ფილიალებში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერი სერვისის მიღება დღეის მდგომარეობით არის შესაძლებელი დისტანციურადაც. საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელ სხდომაზე მთავრობამ კიდევ ერთი გადაწყვეტილება მიიღო. ხვალიდან საქართველოს მიმართულებით ყველა ავიაკომპანიის ფრენა შეწყდება. ჩაკეტილი საზღვრებისა და გაუქმებული ფრენების გათვალისწინებით სხვადასხვა ქვეყნებში ჩარჩენილი საქართველოს მოქალაქეები კი სამშობლოში ეროვნული ავიახაზებით დაბრუნდებიან. სავალდებულო გახდება ყველა შემომსვლელის კარანტინი, ისევე როგორც დამატებითი ღონისძიებები გატარდება სახმელეთო საზღვრებზე. სასაზღვრო გამშვებ პუნქტებთან სიახლოვეში, ლარში, წითელხიდზე და სარფთან სიახლოვეს მოეწყოს დამატებითი საკარანტინო შესაძლებლობები, რაც საშუალებას მოგცემს უკეთესად მართოთ ეს ვითარება. ძალიან გაიზარდა ნაკადები სახმელეთო ზონებიდან შემოსვლის ჩვენი მოქალაქეების, ეს არის სარფი, ლარსი და წითელი ხიდი, რისთვისაც ჩვენ მივიღეთ დავალება პრემიერიდან, რომ სასწრაფოდ მობილიზებული იქნას ამ სამ ობიექტზე საკარანტინი ადგილები, ვინაიდან დღევანდელი გადაწყვეტილება არის ასევე, რომ ყველა მოქალაქე, რომელიც დღეიდან საქართველოს საზღვარს გადმოკვეთავს, განთავსებული იქნება აუცილებლად საკარანტინო ზონაში. მთავრობის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე ავიაკომპანია Georgian Airways კომერციულ რეგულარულ ფრენებს დროებით წყვეტს და სწორედ ხელისუფლების გადაწყვეტილებას ელის, სად შეასრულებს ჩარტერულ რეისებს ქართველების სამშობლოში დასაბრუნებლად. პარიზი, ვენა, ამსტერდამი, ბერლინი და ბარსელონა. სწორედ ეს ევროპული ქალაქები სახელდება წინასწარ, საიდანაც თბილისში შესაძლოა რეისები განხორციელდეს. ეროვნული ავიახაზები მთავრობის გადაწყვეტილების მოლოდინშია. საგარეო საქმეთა სამინისტრო და ეკონომიკის სამინისტრო განსაზღვრავს, სად არის ყველაზე უფრო დიდი მოთხოვნილება ჩვენი მოქალაქეების, ესე იგი, აუცილებლობა, რომ უზრუნველყოთ მათი ჩამოფრენა და მათი დავალებით, მათი შეკვეთით განახორციელებთ ამ ჩარტერულ რეისს, რომ უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეები ჩამოყვანა საქართველოში. როგორც იტალიის შემთხვევაში მოხდა, მთავრობამ შეგვიკვეთა ჩარტერული რეისი, ჩვენ არ გაგვიყვედია ბილეთი, არ აგვიღე 1 კაპიკი, ხარჯი დაიფარა თვითმფრინავის, ჩავფრინდით, ჩამოიყვანეს. იგივე ფორმატში მზათავარ განახორციელოთ 24 საათის განმავლობაში ნებისმიერი რეისი. ფრენების შეწყვეტის გარდა მთავრობამ უკვე რამდენიმე დღეა საზღვრები ჩაკეტა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის. შეზღუდა გადაადგილება ქვეყნის შიგნითაც. აუცილებელი საჭიროების გარდა მგზავრობა მხოლოდ მუნიციპალური ტრანსპორტით არის შესაძლებელი. აკრძალვებისა და ობიექტების დახურვის მთავარი მიზეზისა და მიზანიც ქვეყნის შიგნით ვირუსის გავრცელების შეჩერებაა. თუმცა მთავრობისა თუ სპეციალისტების მოწოდების მიუხედავად, ყველაზე დიდი წილი მაინც მოქალაქეების შეგნებასა და მათი პასუხისმგებლობის შეგრძნებაზე მოდის. აუცილებელია დარჩეთ სახლში და გაუფრთხილდეთ არა მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ შემოყოფების ჯანმრთელობასაც. ცოტა ხნის წინ კორონავირუსით ინფიცირების ახალი შემთხვევა დადასტურდა. ბათუმში მყოფი პაციენტი უცხოეთიდანაა დაბრუნებული. მასზე დაკვირვება ეპიდემიოლოგებმა საზღვრის გადმოკვეთისთანავე დაიწყეს. ჯამში ბოლო 1 დღეში სულ 4 ახალი ფაქტია დადასტურებული. გაჩნდა ახალი ეგრეთ წოდებული ამერიკული კლასტერი. სწორედ ამერიკაში მოგზაურობას უკავშირდება 3 ახალი შემთხვევა. დაავადებათა კონტროლის ცენტრში განმარტავენ, რომ მათთან კონტაქტში მყოფი ყველა პირი უკვე იდენტიფიცირებულია. 44 ინფიცირებული და მძიმედ ფასდება 4 პაციენტის
მდგომარეობა. Სავარაუდოდ უკვე მომავალ კვირას ქვეყანას ექნება ანტისხეულებზე დაფუძნებული სწრაფი ტესტები, რაც ნიშნავს, რომ ტესტირება უფრო მასშტაბური გახდება, თუმცა გარკვეული კრიტერიუმები ამ შემთხვევაშიც დაწესდება. ბოლო ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში COVID-19-ით ინფიცირებულთა მაჩვენებელი 44-ია, დაინფიცირების ბოლო 44 შემთხვევა აჭარაში დადასტურდა. ამ პირს საზღვარგარეთ მოგზაურობის ისტორია აქვს და აჭარის ჯანდაცვის მინისტრის ცნობით, საქართველოს საზღვრის გადმოკვეთის შემდეგ მასზე კონტროლი ხორციელდებოდა. ამ დროისთვის ბათუმის ინფექციურ საავადმყოფოში COVID-19-ით ინფიცირებული სულ 2 პირი მკურნალობს. საბაჟოდან ის გადაყვანილი იქნა საკარანტინო ზონაში, ვიცით ყველა ის შესაძლო ახლო კონტაქტები, ვინც საბაჟოდან დაწყებული, ასე ვთქვათ, სასკოლოში განთავსებამდე იყო. ახალი კორონავირუსით ინფიცირების 3 ახალი შემთხვევა დღეს დილით დადასტურდა. სამივე ერთი ოჯახის წევრები არიან და ისინი 11 მარტამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფებოდნენ. საქართველოში დაბრუნების შემდეგ თვითიზოლაციაში იყვნენ და 3 დღეში კლინიკას მიმართეს. მათ შორის ერთი არასრულწლოვანია. დადგენილია ინფექციის წყარო და ის პირები, ვისთანაც მათ ჰქონდათ კონტაქტი. თავისივე ინიციატივით გავიდნენ თვითიზოლაციაში და ნაპოვნია, ანუ ვიცით საიდან არის წყარო და ასევე ვიცით კონტაქტების შესახებ. მინიმალური კონტაქტები არსებობს, ადამიანები კარგად არიან. თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში ამ დროისთვის კორონავირუსით ინფიცირებული 31 პაციენტი რჩება. 86 წლის ქალბატონის მდგომარეობა მისი ასაკის და თანხლები დაავადებების გამო სტაბილურად მძიმეა. 11-ს პნევმონია აღენიშნება. სხვა პაციენტების მდგომარეობა კი დამაკმაყოფილებელია, მათ შორის არასრულწლოვნების. სტაბილურია პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მყოფი COVID-19 დაინფიცირებული 4 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაც. კლინიკაში ამ დროისთვის 40-მდე პაციენტი რჩება. 50-ზე მეტი კი დღეს გაეწერა და ისინი კარანტინში გადაიყვანეს. რამდენიმე პაციენტის ტესტების პასუხებს კი ხვალისთვის ელოდებიან. ლუგაის ლაბორატორიიდან ყველა გაგზავნილი ტესტის პასუხი უარყოფითია, რომელიც მგონი რომ მკვეთრად სასიხარულოა, ასევე სასიხარულო ფაქტია ჩვენ კლინიკაში, რომ არსებული ინფიცირებული პაციენტების მდგომარეობა კლინიკურ ლაბორატორიული მიხედვით და სუბიექტურად მკვეთრად დადებითია. ამ დროის მონაცემებით სტაბილურია იმ პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლებიც რეგიონებში სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში არიან მოთავსებულები. მათ შორის საჩხერის სამედიცინო ცენტრში მოთავსებული COVID-19 დაინფიცირებული 3 პირი. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში დღეს 3 პაციენტი შეიყვანეს სხვადასხვა სიმპტომებით და მათი ტესტის პასუხები ამ დროისთვის ლაბორატორიაშია გადაგზავნილი. საირმეში მოწყობილ საკარანტინო ზონას დღეს 80 მოქალაქე დაემატა და ამ დროისთვის საერთო ჯამში 192 პირია. საკარანტინოს სივრცე მოეწყო წყალტუბოშიც. კახეთში თვითიზოლაციაში იმყოფება 290-მდე პირი. გორის სამხედრო ჰოსპიტალში კი 60 პირია გადაყვანილი და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ასევე აკვირდებიან აბასთუმაში სამედიცინო ცენტრში 45 პირს. აბასთუმაში 25 პირი დღეს მოათავსეს. უშინ შემოყვანილი იყო მარტო ერთი დღის განმავლობაში 3 პირი, რომელიც შემჩნეული იყვნენ თვითიზოლაციის პირობების დარღვევაში. და ისინი იძულების წესით იყვნენ გამტესებული ჩვენს დაწესებულებაში. დღევანდელი მდგომარეობით ყველა ეს პაციენტი იმყოფება დაკვირვების ქვეშ. საქართველოში დაინფიცირებული პაციენტებიდან 4-ის ჯანმრთელობის მდგომარეობას მედიკოსები საყურადღებოდ მიიჩნევენ. ასაკის და თანხლები დაავადებების გამო ექიმები არ გამორიცხავენ ინფექციის გართულებას. ინფიცირებული 44 პაციენტიდან განმეორებითი ტესტი ჩაუტარდება 2 პირს და თუ ამ შემთხვევაში COVID-19 არ დადასტურდება, ისინი კლინიკიდან გაეწერებიან. ინფექციური საავადმყოფოს ლაბორატორიაში დღეს შესული 15 ტესტიდან ყველა COVID-19-ზე უარყოფითი იყო. ამ დროისთვის 8 პაციენტის ტესტის პასუხებს ელოდებიან. ვინაიდან მაინც უფრო გახანგრძლივებაზე საუბარი, ამიტომ ავჩქარობ ჩვენ და გარკვეულწილად ტესტირებას ვაწარმოებთ, სადღაც აი 18-19 დღის ფარგლებში. 30 იანვრიდან დღემდე 1073 პირს აქვს ტესტი ჩატარებული ლუგარის ლაბორატორიასთან ერთად. ამ დროისთვის ტესტირებას აწარმოებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის, ქუთაისის და ბათუმის დეპარტამენტები, ასევე ინფექციური საავადმყოფო. თუმცა ტესტირებაზე მოთხოვნის გაზრდის გამო ამ დროისთვის მიმდინარეობს მოლაპარაკებები ქვეყანაში დამატებითი ტესტების შემოტანაზე. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც დღეს ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტებმა მთავრობასთან შეხვედრაზე განიხილეს. ინტენსიურად მუშაობთ, რომ ქვეყანას გარდა PCR ტექნოლოგიებისა ჰქონდეს კიდევ ის ახალი, რაც ყოველდღიურად ჩნდება სოფლიოში, ეს გახლავთ სწრაფი ტესტები, განისაზღვრება ფასი ოპტიმალური, რაც არის დღეს ბაზარზე სწრაფი ტესტის
ანტიგენზე დამყარებულის, ანტისხეულზე დამყარებულის, PCR-ის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, უფლება ექნება ყველას, ვისაც შეუძლია ამ ტესტირებების ჩატარება და რა თქმა უნდა, ამას ანაზღაურებს შესაბამისი სახელმწიფო პროგრამა. ტესტები იქნება ძალიან სწორი და გათვლილი კრიტერიუმებით, ექიმის დანიშნულებით, მხოლოდ და არა ისე, რომ ადამიანმა ეს ინდივიდუალურად გაიკეთოს. ამიტომ ამის სწორი დარეგულირება, კარანტინის, მოდი ესე ვიტყოდი, თვითიზოლაციისა და ქვეყნის მიერ განხორციელებული ღონისძიებების პირნათლად შესრულება არის იმის გარანტია, რომ ჩვენ ამ გადაცემის ჯაჭვს ნამდვილად გავწყვეტ. მიმართვიანობის გაზრდის გამო მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით მოქალაქეების მიღების მთავარი ცენტრი რესპუბლიკური საავადმყოფო იქნება. სწორედ ამ კლინიკაში მისვლის შემდეგ გადაწყვეტენ ექიმები კონკრეტულ პაციენტთან დაკავშირებით როგორ იმოქმედონ. გთხოვთ ყველა მოქალაქეს, ვისაც გაგაჩნიათ საჭიროება, რომ მიმართოთ ექიმს, მიმართეთ რესპუბლიკურ საავადმყოფოს, სადაც მოხდება პაციენტების დატრიაჟება და შემდეგ მათი საჭიროებისამებრ გადამისამართება. სიმპტომურმა პაციენტებმა უნდა მომართოთ. ჩვენთან მოხდება პაციენტების ტრიაჟი, ანუ მათი გაცნობა, ასე ვთქვათ. ამის შემდგომ მოხდება მათი გასინჯვა და კლინიკური ნიშნების შეფასება. კორონავირუსი დაუდასტურდა საქართველოს იმოს მოქალაქეს, რომლებიც ამ დროისთვის უცხოეთში იმყოფებიან. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ისინი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ არიან. დიპლომატიურმა უწყებამ ქვეყნის ჯანდაცვის უწყებებთან ერთად დღეს ქართველი ემიგრანტებისთვის ექიმების ჩართულობით ონლაინ კონსულტაციები დაიწყო. საბედნიეროდ მათი უმრავლესობის მდგომარეობა არ არის მძიმე, ისინი კურნალობას აგრძელებენ ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ და ყველა მათგანთან, ისევე როგორც ჯანდაცვის დაწესებულებებთან, კავშირში და კოორდინაციაში იმყოფება ჩვენი საკონსულო დაწესებულებები. ჯანდაცვის მსოფლიო და ქართული ორგანიზაციების, ასევე ქართველი სპეციალისტები თანხმდებიან, რომ კორონავირუსის გავრცელების შეკავების მიზნით აუცილებელია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების გათვალისწინება, მათ შორის განსაკუთრებით ჰიგიენის და თვითიზოლაციის მიმართულებით. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ამირან, მოგესალმებით და მადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით. ბატონო ამირან, ბოლო 4 ახალი შემთხვევა და დაავადების გავრცელების ბოლოდროინდელი დინამიკა რამდენად ზრდის უკვე იმის რისკს, რომ უნდა ველოდოთ შიდა გავრცელებას და ეგრეთ წოდებული მეოთხეული გადაცემის შემთხვევებს. ჯერჯერობით ეს 4-ვე შემთხვევა, რაც წუხელ ღამეს და დილას დადასტურდა დღეს, ანუ დღევანდელი რიცხვით ეს არის 44 შემთხვევა, რაც გვაქვს დღეს, ყველა გახლავთ იმპორტირებული ან იმპორტირებულის კონტაქტი. ანუ ჯერჯერობით ეგრეთ წოდებული მეოთხეული და მეხუთეული გადაცემები ქვეყანაში არ გვაქვს, თუმცა როგორც ატყობთ, ყოველდღიურად ჩვენ გვაქვს მატება 2, 3, 4 შემთხვევით. თუ ეს ტემპი შევინარჩუნეთ კიდევ თქვათ ერთი კვირის განმავლობაში და მეტი სისწრაფით არ იქნა მატება, შეიძლება ვთქვათ, რომ ჯერჯერობით სიტუაცია ამ თვალსაზრისით კონტროლს ექვემდებარება. ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სწრაფი და ფართომასშტაბიანი გავრცელება ავიცილოთ თავიდან და ამის ერთადერთი ხერხი, ასე ვთქვათ, და ერთადერთი მეთოდი გახლავთ სწორედ სოციალური დისტანცირების, რაც შეიძლება კაცრად დაცვა. ანუ კიდევ ერთხელ მოწოდება მოსახლეობისთვის ის, რაც მთავრობამ დაადგინა, რომ თანდათანობით სულ უფრო და უფრო მკაცრდება ღონისძიებები, დროებით ჩერდება მუშაობა ძალიან ბევრი ორგანიზაციების, თანდათან ადამიანები არიან განსაკუთრებით მაღალი რისკის ჯგუფების სახლში რჩებიან, ვიცავთ სწორედ კარანტინს, ვიცავთ სწორედ თვითიზოლაციას, ნაკლებად მოძრაობთ, არ ვიკრიბებით დიდი რაოდენობით, აღარ ვიხდით დროებით დიდ ქორწილებსა და დიდ დაბადების დღეებს, არ არის დიდი შეკრებები, არ აქვს მნიშვნელობა სად, რადგან ყველა ეს დიდი შეკრება შეიძლება გახდეს წყარო ინფექციის გავრცელების. თუ ჩვენ ყველა იმ წესს დავიცავთ და იმ რეკომენდაციას, რასაც ჯანდაცვის უწყება და საქართველოს მთავრობა ყოველდღიურად ახმოვანებს და ყოველდღიურად აძლიერებს, ასე ვთქვათ, სოციალური დისტანცირების ღონისძიებებს, მაშინ ჩვენ
გვექნება მაღალი ალბათობა იმისა, რომ თავიდან ავიცილოთ ფართო მასშტაბიანი გავრცელება დაავადების. ბატონო ამირა, სწორედ ამ თემაზე მინდა კითხოთ, დღეს სპეციალისტებმა გამოთქვეს მოსაზრება, რომ თუ ეს პრევენციული ზომები, მოწოდებები იქნება მკაცრად აღსრულებული, შესრულებული და სახლში დარჩენის მოწოდება იქნება გაზიარებული მოქალაქეების მხრიდან, შეიძლება ვადებთან დაკავშირებითაც გარკვეულწილად რამდენიმე კვირაში ან 2-3 თვეში უკვე დაიწყოს დაავადების გავრცელების მკვეთრად შენელება. რამდენად იზიარებთ თქვენს ასეთ პროგნოზს ვადებთან დაკავშირებით? ხო, ჩვენ მოგეხსენებათ, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრს ჩვენ მივაწოდეთ საქართველოს მთავრობას ჯერ კიდევ 2 კვირის წინ სხვადასხვა სცენარები განვითარების, ეს არ არის ახალი ველოსიპედი, ჩვენ დავეყრდენით მრავალი ქვეყნის გამოცდილებას, ასევე სპეციალური ინსტრუმენტი ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის, რომელიც პანდემიურ გრიპთან დაკავშირებით იყო შემუშავებული. ასევე დღეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეკრება პრემიერ-მინისტრთან, სადაც საზოგადოებრივი ჯანმრთელობის უკვე არასახელმწიფო ორგანიზაციების და ასეთი საერთაშორისო ექსპერტები შეიკრიბნენ. მოგესალმებით, არსებობს მოდელირების, მათემატიკური მოდელირების ბევრი მეთოდები და იქნა გაზიარებული ასევე სხვადასხვა თქვათ დიდ უნივერსიტეტებში უკვე საერთაშორისო მემხედველობაში მაქვს საზღვარგარეთის ქვეყნების შემუშავებული სხვადასხვა ასეთი მიდგომები და არის ასე ვთქვათ სცენარები მოსალოდნელი განვითარების. გასაგებია, რომ სცენარები არასოდეს ერთ-ერთზე ასე ვთქვათ არ ჯდება რეალურ სიტუაციასთან ხანდახან, მაგრამ მე მაგალითად დღეს ძალიან კმაყოფილი ვიყავი, რომ იგივე ჩვენ თუ ამ დროს შეიძლება ადამიანი რაღაცით კმაყოფილი იყოს, რომ ჩვენი ერთ-ერთი სცენარი, რომლითაც ჩვენ როცა პირველი შემთხვევა 26 თებერვალს დაგვიფიქსირდა და გათვლები ჰქონდა სხვადასხვა კვირებზე და გუშინ 3 კვირა დამთავრდა პირველი შემთხვევიდან, თქვათ ჩვენ ჰქონდა ასეთი ერთ-ერთ სცენარში, რომ 19-ში დაგვიფიქსირდებოდა 41 შემთხვევა და გუშინ თქვათ ჰქონდა ჩვენ 40 შემთხვევა. ანუ ზუსტად დაემთხვა, არ ვიცი ახლა დაემთხვა თუ არა და ამიტომ გვაქვს გათვლები იგივე ვთქვათ მომავალი 3 კვირის და მე გუშინ მთავრობის საკოორდინაციო საბჭოზე და ეს აფერი დასამალი არ არის, რომ იყო მისი შემდგომ გახმოვანებაც, გავახმოვანე ის, რომ ჩვენ შევდივართ ახლა დაახლოებით პრეკრიტიკულ სტადიაში, რომ მომავალი 3 კვირა და შესაბამისად შესაძლებელია მეტიც იყოს, ვთქვათ, უფრო ბევრად მნიშვნელოვანი და საყურადღებო და ბევრი სიფრთხილე გმართებს და ღონისძიებების მეტად გამკაცრება, უფრო რომ ჩვენი მთავარი მიზანი, რომ მაქსიმალურად შევარბილოთ, იმიტომ რომ შემთხვევების მატება გვექნება აუცილებლად, მაგრამ მაქსიმალურად შევარბილოთ ფართო მასშტაბიანი ქვეყანაში ეპიდემიის განვითარება და ერთბაშად აფეთქება, ვთქვათ, როდესაც გექნება ყოველდღიურად 100-200 შემთხვევა, რომლის ვთქვათ დაწოლა ჯანდაცვის სისტემაზე იქნება ძალიან ძლიერი. ამიტომ არის ხაზს უსვავ და კიდევ ერთხელ ვთხოვ და მოუწოდებ მოსახლეობას, რომ დავიცვათ ყველა ის ღონისძიება და გავატაროთ ყველა ის ღონისძიება, ცოტა შევიწუხოთ თავი, განსაკუთრებით კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხანდაზმულებს 70 წელზე ზემოთ, რომ ვიყოთ სახლებში, ვიყოთ შინ, მოუწოდებ განსაკუთრებით ქრონიკული დაავადებებით ავადმყოფებს, ასევე რომ ნაკლებად გამოვიდეთ გარეთ, ნაკლებად ვიყოთ დიდი თავშეყრის ადგილებში, ვიმოგზაუროთ იგივე ქვეყნის შიგნით და დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ სოციალური დისტანცირება გახლავთ ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო ეფექტური მეთოდი ამ დაავადებასთან ბრძოლის. ჩვენ ამისთვის გვაქვს კარგი გამოცდილება ჩინეთის, ამისთვის გვაქვს კარგი გამოცდილება გარკვეულად ასეთივე ტიპის, მაგრამ ცოტა სხვანაირი სამხრეთ კორეის და ასეთივე ცუდი გამოცდილებები, ვინც დროულად არ მიიღო ეს მეთოდები, გვაქვს სამწუხაროდ ზოგიერთი ევროპული ქვეყნის, რომელსაც არ ვასახელებ. ამიტომ დროულად არის საჭირო, ჩვენ დროულად გადადგა საქართველოს მთავრობამ, როცა ჩაიკეტა საჰაერო სივრცე ჩინეთთან
რუსეთთან, შემდეგ ირანთან, შემცირდა მაქსიმალურად ფრენები, მაქსიმალურად სახმელეთო გადაადგილებები, მოწოდებები ის, რასაც დღეს ვაკეთებთ, მაგრამ სწორედ ეს გამოითქვა გუშინაც და დღესაც რომ რეკომენდაციებს ვიძლევით, მაგრამ აღსრულების მექანიზმი ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენს საზოგადოებრივ შეგნებაზე, ჩვენს საზოგადოებრივ და სოციალურ პასუხისგებლობაზე. ბატონო, ამირან ბუნებრივია პრევენციული ღონისძიებების და შეზღუდვების პარალელურად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დაავადების დროულად გამოსავლენად მასობრივ ტესტირებასაც, ეგრეთ წოდებულ აგრესიულ ტესტირებასაც და ვიცით რომ დაახლოებით ერთ კვირაში შეიძლება უკვე ველოდოთ ამ ანტიგენებზე დაფუძნებულ ეგრეთ წოდებულ სწრაფ ტესტებს. დღეს ითქვა რომ ცალკეული კრიტერიუმები ამ შემთხვევაშიც იმოქმედებს და ყველა მოქალაქისთვის არ იქნება ასე ადულად ხელმისაწვდომი სწრაფი ტესტირება. უფრო რომ განგვიმარტოთ, რა კრიტერიუმები იგულისხმება ამ შემთხვევაში? ჩვენ მე დღეს გამმარტე ეს შეკრებაზეც და მოგახსენებთ ჩემს პოზიციას ამასთან დაკავშირებით. დღესდღეობით არც ერთ ადამიანს ქვეყანაში სრული პასუხისგებლობით მინდა გითხრათ. არ ქონია შემთხვევა, სადაც ტესტირება საჭირო იყო, რომ ჩატარებულიყო ჩვენებით და არ ჩატარებულიყოს. დღეს მონაცემებით აგერ მაქვს ახლა არ შემეშალოს 191 ნიმუში, უკაცრავად 1191 ნიმუშია ქვეყანაში გატესტილი. 1191. ჩვენ დავიწყეთ თებერვლის დასაწყისში ტესტირება კორონავირუსზე. და გატესტილია ეს იმ მეთოდით, რომელიც გახლავთ ოქროს სტანდარტი ტესტირების, ანუ ეგრეთ წოდებული PCR ტექნოლოგიებით, სადაც გრძნობელობა ამ მეთოდის არის 98-99%. ანუ ამ მეთოდით, როცა თქვენ დადებითი გაქვთ შემთხვევა, აი დაახლოებით ამ ალბათობით შეგიძლიათ ვთქვათ, რომ დადებითი არის შემთხვევა. ან თუ უარყოფითია, შეგიძლიათ გამორიცხოთ, რომ არა გაქვთ შემთხვევა. დღეს მოგეხსენებათ ამ ეპიდემიის ისტორია არის 2.5 თვე, მაგრამ დღევანდელი ტექნოლოგიები ყოველსაათობრივად იცვლება და ძალიან სწრაფად განვითარდა ბევრი კიდევ მეთოდები დიაგნოსტიკის. როცა ეს PCR ტექნოლოგიების თქვა ჩვენ თუ უნდებით დღეს 3-4 საათი ამ წუთში აი ლუგარში რომ მოვდიოდი 58 ნიმუშია ჯერ კიდევ გასატესტი, დილას გაიტესტა, ქუთაისში გაიტესტა, ინფექციურში ანუ დღეურად სადღაც 100-ზე ავედით უკვე გატესტილზე. ანუ მასობრივი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული აგრესიული ტესტირება ცოტა სხვანაირად იქნა გაგებული. ყველაზე დიდმა წარმოებელმა ქვეყნებმა დღეს ტესტების და ეს გახლავთ ერთ-ერთი კორეა. და კორეის მაგალითი არის საერთოდ ამ ეპიდემიასთან ბრძოლის, როგორც ჩინური მაგალითი, ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, ჭკუის სასწავლი და მნიშვნელოვანი. კორეამ მიუხედავად იმისა, რომ იქ 5 დიდი კომპანია ადგილობრივად აწარმოებს ამ ტესტებს, ჯერჯერობით გატესტა მხოლოდ 350,000 ადამიანი და კორეის მოსახლეობა არის რამოდენიმე ათეული მილიონი, არა თუ არ ვწდები 23 თუ 24 აღარ მახსოვს ზუსტად შეიძლება შევცდე, ხო? ამიტომ ის მოლოდინი რომ ყველა ადამიანი უნდა გაიტესტოს, არა ბატონო, ესეთი არ არის. დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ტესტირება ხდება რეცეპტით. ანუ რეცეპტს წერს ექიმი, ვინ უნდა გაიტესტოს კორონავირუსზე. ეს არ არის, თქვათ, ის რომ ყველა ადამიანი, როგორც ახლა ჩვენ ცეკეპატიტზე ელიმინაციას ვაკეთებს და ყველას ვტესტავთ, არა ბატონო. ამიტომ ჩვენ დღეს სამინისტროს აქვს და ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრს ძალიან ბევრ მომწოდებლებთან დღეს კონტაქტი. ყოველსაათობრივ რეჟიმში ჩვენები მუშაობენ ბევრ მომწოდებლებთან, ასევე გვეხმარებიან ჰუმანიტარულად. მე ღია ეთერით მათ მინდა მადლობა გადაუხადო ჩინეთის მთავრობას, ჩინეთის ერთ-ერთ პროვინციას. დღეს ძალიან სასარგებლო ტელეხიდი ქონდა ჩინეთთან კიდევ ერთხელ. ბევრი ღირებული რეკომენდაციები მივიღეთ, იგივე ტესტირებასთან დაკავშირებით ქონდა მათთან საუბარი. უკვე ჩინელებმა ისეთი აპარატურა გვაჩუქეს წინა კვირაში და მომავალ კვირაში 1000 ტესტი გვექნება, რომელიც PCR-ის ხანგრძლივობას 4 საათიდან ჩამოიყვანს საათნახევრამდე. აპრილის შუა რიცხვებში, აპრილის მეორე ნახევარში უკვე გვექნება კიდევ უფრო თანამედროვე, რომლის დაახლოებით 45 აპარატურა გვიდგას ქვეყანაში, ისევ PCR ტექნოლოგიაზე დამყარებული ტესტები, სადაც უკვე 45 წუთამდე ჩამოვა ტესტი
ტესტის და გეოგრაფიულად ხელგაშლილი იქნება. ეხლა უკვე შემუშავებულია ბევრ ქვეყანა უკვე ჩინეთს და კორეას აქვს ეგრეთ წოდებული ანტიგენზე დამყარებული სწრაფი ტესტები, რომელიც 15 წუთში იძლევა პასუხს, მაგრამ ეს პასუხი ამ პასუხის სენსიტივი მგრძნობელობა არის 85%. ანუ 15%-ში გაგეპარება. შეიძლება იყოს დადებითი, ან უარყოფითი და უარყოფითი სინამდვილეში მე PCR-ით იყოს დადებითი. ეს ესეთი ფართო მასშტაბიანი ტესტირებისთვის სწორედ ახლა იყენებს ამას კორეა და ჩვენ კორეასთან მოლაპარაკება გვაქვს სერიოზული, რომ საქართველოს მიიღოს, იყიდოს ეს ტესტები. იგივეს აწარმოებს ჩინეთი, ასევე ანტისხეულებზე დამყარებული ტესტებია. გუშინაც განვაცხადე, რომ უნდა გქონდეს მრავალფეროვნება, ოქროს სტანდარტი, სწრაფი ტესტები როგორც ანტიგენზე, ისე ანტისხეულზე დამყარებული. ამაზე სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს. რიცხვებიც შემიძლია გითხრათ, რომ შეკვეთილია 50,001, თქვათ 40,000 მეორე, 10,000 მესამე და ასე და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ესეთი ინტენსიური, ძალიან ბევრ მომწოდებელთან გვაქვს ჩვენ დღეს საუბარი, რომ რაც შეიძლება სწრაფად შეივსოს ჩვენი მარაგები. მარაგები ჯერჯერობით გვაქვს. ჯერჯერობით გვაქვს ქვეყანაში მარაგები, ანუ იმ ტემპით როგორც დღეს მივდივართ, ჩვენ კიდევ გვაქვს საკმაო მარაგი, რომ და რაც თქვენ თქვით უკვე იშლება, ანუ დეცენტრალიზაცია, უკვე ბათუმი აკეთებს ჩვენივრად, ჩვენი დეპარტამენტი, ქუთაისი ჩვენი, ინფექციურს დიდი გამოცდილება აქვს ზოგადად ლაბორატორიაში და აკეთებს. ეხლა დღეს ერთ-ერთ კერძო ლაბორატორიასთან უკვე გადაწყდა და ხვალ ექნება მას მიცემული ჩვენგან ტესტები და ისინიც დაიწყებენ ერთ-ერთი საავადმყოფოს, იგივე რესპუბლიკური საავადმყოფოს მომსახურეობას. კიდევ ბევრი გამოთქვავს ამის სურვილს, რომ ადამიანებს ჰქონდეთ გეოგრაფიულად მეტი ხელმისაწვდომობა ტესტირებაზე, რომ არც ერთი ვისაც ექიმი დაუნიშნავს, ოღონდ ხაზს უსვამ ექიმის დანიშნულების მიხედვით და თუ ის ჯდება ჩვენს განსაზღვრებაში ამ დაავადების აუცილებლად მას ტესტირება უნდა ჩაუტარდეს. აუცილებლად მინდა გკითხოთ მკურნალობის სქემაზეც. დღეს თენგის ცერცვაძემ თქვა, რომ ის პრეპარატი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გუშინ ოფიციალური დასკვნის დადებამდე უკვე დაუშვა წარმოებაში და გამოყვისი გამოყენების ნებართვა გასა, გამოიყენებოდა თვენახევრის განმავლობაში საქართველოში. საუბარია მალარიის სამკურნალო ექსპერიმენტულ პრეპარატზე. რამდენად ეფექტურია ამ პრეპარატით მკურნალობა კორონავირუსთან ბრძოლის პროცესში? ხო, აქ უფრო ბევრად კომპეტენტურია ჩემზე ბატონი თენგიზი, მაგრამ ამ საკითხში, რა თქმა უნდა, მაგრამ მეც ძველი კლინიცისტი ვარ და მესმის ბევრი საკითხები. ეს ექსპერიმენტული პრეპარატი არ გახლავთ, ეს დიდი ხანია მალარიის საწინააღმდეგოდ გამოიყენება. ჩემი ახალგაზრდა, როცა ექიმი ვიყავი, ამ პრეპარატს ჩვენ სხვადასხვა დაავადებების, სხვადასხვა ვთქვათ, აუტოიმუნური დაავადებების დროსაც ვიყენებდით. ანუ პრეპარატი ახალი არ არის, ძალიან დიდი ხნის გამოცდილი პრეპარატია. სწორედ პირველი ჩვენ კონსულტაციები, როდესაც ჰქონდა ჩვენს ჩინელ კოლეგებთან, პირველი ტელეხიდი ამ რამოდენიმე კვირის წინ მოეწყო ჩინეთის ჩვენი საელჩოს, ჩინეთის საქართველოში საელჩოს და ჩინეთის სამინისტროს მედიაციით, მაშინაც გაიჟღერა ამან, რომ ერთ-ერთი ეფექტური, ეგრეთ წოდებული ხლოროხინის სხვადასხვა ფორმები ამ ხლოროხინის ჩვენ გამოყენების შესახებ, რომელსაც სწორედ ჩვენ საქართველოში წარმატებით იყენებს ბატონი თენგიზის კლინიკა და სხვა კლინიკები, ამას უკვე რამოდენიმე კვირაა. დიახ, ეს სწორია და ის რაც პრეზიდენტმა ტრამპმა იქ პატარა განსხვავება არის, ახლა ამ დეტალებში მე ღია ეთერში არ ჩავალ, მაგრამ ამ ხლოროხინის სხვადასხვა ასე ვთქვათ, მოდიფიცირება სწორედ გამოიყენება და ერთ-ერთი საიმედო პრეპარატად ითვლება დღეს, როგორც მსუბუქი, ისე საშუალო სიმძიმის პაციენტების სამკურნალოდ და როგორც ვიცი, უმრავლესობა დღეს ჩვენი პაციენტებისა, ვინც არიან საავადმყოფოებში, ამ პრეპარატს იყენებენ და დღეს მე უკვე მქონდა საუბარი გაეროს ბავშვთა ფონდთან, რომლისგანაც ჩვენ ბევრ რამეს მათი მეშვეობით ვიღებთ ხოლმე, ვყიდულობთ, ასე ვთქვათ და უკვე ჩვენმა შესაბამისმა დეპარტამენტმა გარკვეული რაოდენობა ამ პრეპარატისა შეუკვეთა გაეროს ბავშვთა ფონდს, რადგან მას სპეციალური არხები აქვს მოწოდების, ასევე დღეს მივმართეთ გლობალურ ფონდს, რომელიც მოგეხსენებათ არის ფონდი, რომელიც აკოორდინირებს მსოფლიოში მალარიის, ტუბერკულოზის და შიდსის საკითხებს, რომ ასევე ეს პრეპარატი უფრო ფართოდ ხელმისაწვდომი იყოს საქართველოში. ბატონ ამირან, დღეს ასევე ახსენეს პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში, რომ ისინი მიმართავენ მარსელის კლინიკის მიერ აპრობირებულ სამკურნალო სქემას. ეს რამე გასხვავებული
განვითარებული სამკურნალო ტაქტიკა და მიდგომა არის. ამ შემთხვევაში საუბარი ერთდროულად ორი პრეპარატის გამოყენებაზე, რომელიც როგორც ითქვა, პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში ისინი აპირებენ ამ სქემით მკურნალობის დაწყებას. მოგესალმებით, ქვეყანაში შექმნილია კლინიკური ასეთი საკოორდინაციო ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობს ყველაზე უფრო მე პირდაპირ ღიათერში გეტყვით ავტორიტეტული და პროფესიონალი ექიმი ქვეყანაში ბატონი თენგიზ სერცვაძე და რა თქმა უნდა მათ აქვთ სხვადასხვა სქემები. დღეს უნიფიცირებული გაიდლაინები თითქმის ყოველდღიურად იცვლება დღეს, იმიტომ რომ ისტორია ამ დაავადების 2 თვე ნახევარია, მეტი არ არის და ბევრი რამის თქვათ პირადი იმითი ასე ვთქვათ ინტუიციით შენი სხვა გამოცდილებით გადაწყვეტა გიხდება და მარსელის სქემა იქნება, ჩინური სქემა იქნება, თქვათ კორეული სქემა იქნება თუ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული სქემები, ხდება მისი ადაპტირება, რა თქმა უნდა, საქართველოს რეალობასთან და ახლა არ არის გასაკვირი, რომ ჩვენი კლინიცისტები სხვადასხვა სქემებს, მაგრამ ერთი ჩარჩოა ეს ყველაფერი, რომელსაც ადგენს, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, ეს მაკოორდინირებელი კომიტეტი, სადაც შედიან საბჭო უпростоრედ, სადაც შედიან ერთის მხრივ ინფექციონისტები, მეორეს მხრივ რეანიმატოლოგები და ამ საბჭოს კოორდინირებას უწევს ბატონი თენგიზ სერცვაძე. და ბოლოს ბატონო ამირან დღეს ახალი ფუნქცია დაეკისრა დამატებითი რესპუბლიკურ საავადმყოფოს, რომ განვუმარტოთ მაყურებელს, რა კატეგორიის პაციენტებისთვის იმუშავებს დღეიდან რესპუბლიკური საავადმყოფო. რესპუბლიკური საავადმყოფო ასე უბრალო სიტყვით რო ვთქვათ, ესეთი გამანაწილებელი დაახლოებით ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ამ ფუნქციას შეასრულებს ამ ეტაპზე. რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა ეგრეთ წოდებული შესაძლო შემთხვევა, რომელიც ეს არის შემთხვევები, როცა არის შემოდის ადამიანი ადრე ამას ვთვლიდით ჩინეთიდან, ირანიდან და იტალიიდან და ეხლა უკვე ყველა ქვეყანა დღევანდელი რიცხვით თუ არ ვცდები, ინფექცია გავრცელებულია 193 ქვეყანაში. ამიტომ თითქმის ყველა ქვეყნიდან შემოსული ადამიანი თუ მას უფიქსირდება შემოსვლისას ტემპერატურას, ხველას, უთქვის გაძნელება, ერთ-ერთი ამ სიმპტომებიდან აუცილებლად უნდა იქნეს გადაყვანილი კლინიკაში, არა პირდაპირ კარანტინში. კარანტინში გადადიან უსიმპტომო ადამიანები და თვითიზოლაციაშიც ასევე გადადიან უსიმპტომო ადამიანები. მაგრამ თუ სიმპტომები უფიქსირდებათ, ისინი გარკვეული დღის, რამოდენიმე დღით თავსდებიან ამ საავადმყოფოში, იქ პირველადი კვლევა ტარდება, იგივე ტესტირება ლაბორატორიული და თუ დასტურდება თქვათ კორონავირუსული ინფექცია, ის გადაყვანილი არის შემდგომ გადადის სპეციფიურ რომელიმე იმ დაწესებულებაში, სადაც მკურნალობა მიმდინარეობს და დღეს იცით ეს მკურნალობა მიდის ბათუმში, ინფექციურში, თბილისში, ძირითადად 90% თბილისი ცენტრალურ ინფექციურში, პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში და თუ უარყოფითია, მაგრამ სიმპტომები გრძელდება, შესაძლებელია თქვათ ვირუსზე დადებითი რეაქცია გამოვლინდეს რამოდენიმე დღეში. ამიტომ ის დარჩება ისევ რესპუბლიკურში ექიმების მონიტორინგის ქვეშ. ეს არის ესეთი ტრიაჟის სისტემა, მარტივად რო აგიხსნათ, რომელსაც ყველა ქვეყანა მიმართავს. ძალიან დიდი მადლობა, გმადლობ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. განვაგრძობთ გამოშვებას. იმისთვის, რომ ქვეყანაში ეპიდაფეთქება არ მოხდეს, სოციალური დისტანცირების დაცვა კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ყოველდღიურად სულ უფრო მკაცრდება მოწოდებები იზოლაციის წესების დაცვის შესახებ. მეტიც ეპიდემიოლოგები სახლის პირობებში იზოლაციაში მყოფ პირებს მოუწოდებენ მაქსიმალურად იყვნენ იზოლირებულები ოჯახის დანარჩენი წევრებისგან. ახალი შემთხვევების მატების და რისკების სულ უფრო მატების მიუხედავად შედარებით ნაკლებად, თუმცა მაინც ხდება იზოლაციის წესების დარღვევა. COVID-19-ის გადაცემის ჯაჭვის სწრაფად გასაწყვეტად მთავარი რეკომენდაცია ახლა სახლებში დარჩენა. ნოდარ ჩაჩუა კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, რა საფრთხეებს და რისკებს აგვაცილებს თავიდან ამ რეკომენდაციის მკაცრად დაცვა. დიახ, მე ვმუშაობ შენთვის დარჩი სახლში ჩემთვის. ეს კამპანია მსოფლიოს ბოლო რამდენიმე დღეა ძალიან სწრაფად მოედო. სპეციალისტები თანხმდებიან, რომ ვირუსის გავრცელების წინააღმდეგ მთავარი მექანიზმი სწორედ სოციალური დისტანცირებაა. თვითიზოლაცია და იზოლაციის წესების ზედმიწევნით დაცვა ვირუსთან ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმია. თუ თქვენ ზრუნავთ პირველ რიგში საკუთარ თავზე და გინდათ თქვენი წვლილი შეიტანოთ ვირუსთან ბრძოლის საქმეში, მაშინ დარჩი სახლში და დაიცავი პირადი ჰიგიენის წესები. ხოლო თუ თქვენი თვითიზოლირება გახდება საჭირო, მაშინ იზოლაციის წესების დაცვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია.
ყველას მოუწოდო, ვინც არის თვითიზოლაციაში, ოჯახურ პირობებში, მაქსიმალურად მოერიდონ ოჯახის წევრებთან კონტაქტსაც, რადგანაც როგორც ჩვენ უკვე გვაჩვენა ჩვენმა პრაქტიკამ, ძალიან ბევრი ვინც იმყოფებოდა ოჯახურ თვითიზოლაციაში, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრებიც ხდებიან ხოლმე ავად. ანუ ისინი ოჯახი კი არის იზოლაციაში, მაგრამ ერთმანეთთან არ არიან ხოლმე იზოლაციაში. თუ კორონავირუსთან დაკავშირებით რაიმე მიზეზით თქვენი იზოლაცია ხდება საჭირო, ამ შემთხვევაში მკაცრი რეკომენდაცია იზოლაციაში დარჩეთ 14 დღის განმავლობაში, რადგან ვირუსის საინკუბაციო პერიოდი სწორედ ამ დროს მოიცავს. თვითიზოლაციის სივრცეში არ დაიშვებიან ვიზიტორები და სტუმრები. საკვების გადაცემა კი უნდა მოხდეს არაპირდაპირი კონტაქტის გზით. თუ თქვენ იზოლაციის პერიოდს ატარებთ სახლში, სადაც ოჯახის სხვა წევრებიც არიან, მათთან კონტაქტი უნდა მოხდეს 1 მეტრის რადიუსზე, არა უმეტეს 15 წუთის განმავლობაში. განსაკუთრებით უნდა მოვერიდოთ ხანდაზმულ ოჯახის წევრებთან ურთიერთობას, ვინაიდან ისინი მაღალი რიზიკის ჯგუფში შედიან. იზოლაციის პერიოდში უნდა გქონდეთ განცალკევებული ჭურჭელი, მაგალითად ჭიქა, თებში, კოვზი და პირსახოცი. მაშინ როცა ქვეყანაში თვითიზოლაციის წესების დაცვა მთავარი რეკომენდაციაა, თბილისის მერია მემორანდუმს აფორმებს წითელ ჯვართან, რომლის მიხედვითაც საერთაშორისო ორგანიზაციის მოხალისეები მონაწილეობას მერიის პროექტებში მიიღებენ. საერთაშორისო სტანდარტებით გადამზადებული მოხალისეები უფასო სასადილოების ბენეფიციარებს, საბავშვო ბაღების აღსაზრდელებსა და ქრონიკული დაავადებების მქონე პირებს, ასევე მარტო მცხოვრებ ხანდაზმულებსა და განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებს მედიკამენტებით, საკვები და ჰიგიენური საშუალებებით მოამარაგებენ. ბოლო დღეების განმავლობაში იმატა მოხალისეთა მსურველების რაოდენობამ, შესაბამისად აუცილებელია მათი გადამზადება, რომ ამ პროცესებში მოხალისეების ჩართულობის თვალსაზრისით ვიყოთ უსაფრთხოდ. ახლა მთავარია დავრჩეთ სახლში და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, დავიცვათ პირადი ჰიგიენის წესები, მოვერიდოთ სოციალურ კონტაქტებს და გვახსოვდეს, ერთმანეთზე ზრუნვა ჩვენი მთავარი ვალდებულებაა და პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში თითოეული ჩვენგანის მოქალაქეობრივი თვითშეგნება უმთავრესი იარაღია. მადლობა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მოსალოდნელია თუ არა კორონავირუსის ეპიდემიის საფრთხის გამოხთვის მსახურების წესების გადახედვა. წმინდა სინოდის ხტომა დასრულდა, მდელმთავრების მთავარი განსახილველი თემა ბუნებრივია კორონავირუსის შესაჩერებლად გატარებული და დაგეგმილი პრევენციული ზომები იყო. გადაწყდა, რომ წმინდა ზიარების წესი არ შეიცვლება, თუმცა ტაძრებში სიმჭიდროვის თავიდან ასაცილებლად გარკვეული ზომების მიღება იგეგმება. მეტი დეტალი განჩინების გამოქვეყნების შემდეგ გახდება ცნობილი. რაზე შეთანხმდნენ სასულიერო პირები, ამას ახლა ნათია ქენქაძისგან გავიგებთ. ნათია. დიახ, სინოდის განჩინება ჯერ არ გამოქვეყნებულა საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე, თუმცა 7 საათიანი სხდომის შემდეგ მიღებული გადაწყვეტილება ჟურნალისტებს წაუკითხა დღევანდელი სხდომის მდივანმა, გორისა და ატენის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ. მისი ინფორმაციით, სხდომაზე წარმოდგენილი იყო მდელმთავრების მიერ რამოდენიმე ინიციატივა, რამოდენიმე ვარიანტი და საბოლოოდ იქნა მიღებული შეჯერებული გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც რაიმე განსაკუთრებულ ცვლილებებს ღვთისმსახურების წესში ქართული მართლმადიდებელი ეკლესია კორონავირუსის გავრცელების გამო არ გეგმავს, არ იცვლება ზიარების წესი და ის ყოველკვირეულად და ყველა დღესასწაულზე ჩატარდება ტაძრებში ისე როგორც იმართებოდა ყოველთვის, მხოლოდ იქნება ერთი ცვლილება, რომელიც უკვე ამოქმედდა კიდეც გასულ კვირას საკვირაო წირვაზე ზიარების შემდეგ მორწმუნეები ზიარების შემდგომ დასაყოლებელ სითხეს მიიღებენ ერთჯერადი ჭურჭლით და ასევე საპატრიარქოში აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია დისტანციის დაცვა, ამიტომ ისინი შეეცდებიან, რომ ეს მაქსიმალურად უზრუნველყონ ტაძრებში და აიძლევათ რეკომენდაცია ეკლესია მონასტრებს, რომ დაამონტაჟონ გასახმოვანებელი მოწყობილებები, რათა ისმოდეს ეზოშიც წირვალოცვის ხმა და მორწმუნეთა ნაწილს შეეძლოს, რომ ეზოში დადგეს და ისე დაესწროს ღვთისმსახურებას, რათა გარკვეული მანძილი და დისტანცია მრევლს შორის იყოს დაცული. საპატრიარქოში აცხადებენ, რომ ამ გადაწყვეტილების მიღებამდე მათ გაიარეს კონსულტაცია სპეციალისტებთან, კონკრეტულად დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელთან. ისინი თვლიან, რომ არსებული ვითარების გათვალისწინებით სინოდის გადაწყვეტილება არის სრულად ადეკვატური და მდგომარეობის შესაბამისი. მათი თქმით, იმ მრევლს, რომელსაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა და შედიან რისკ ჯგუფში, ისინი მოუწოდებენ, რომ გაითვალისწინონ სპეციალისტების რჩევები და საჭიროების შემთხვევაში სთავაზობენ მათ, რომ კარანტინში მყოფ მორწმუნეებს, ასევე მათ, ვინც სახლიდან გამოსვლასერიდება ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, მივიდნენ და მათთან სახლში აღასრულონ ზიარების წესი. ყველა
ეკლესიასა და მონასტერში ღვთისმსახურება ჩატარდება მარხვის ტიპიკონისა და ეკლესიის წესს განგების სრული დაცვით. სასურველია ყველა მოქმედ ტაძარში და მის გარეთ დამონტაჟდეს გახმოვანების საშუალებები, რათა მრევლმა ღია სივრცეშიც შეძლოს ლოცვაზე დასწრება. ზიარების შემდგომ მცირე რაოდენობით დასაყალობელი სასმელის წყლიანი ღვინო მიღება დასაშვებია სხვადასხვა ჭურჭლით. რისკის ჯგუფში მყოფ ადამიანებს, ხანდაზმულებს, ინფექციური დაავადების სიმპტომებისა და დაქვეითებული იმუნიტეტის მქონე პირებს, ასევე თვით იზოლაციაში ან კარანტინში მყოფთ, ან ვირუსით დაავადებულებს, სურვილის შემთხვევაში სამდელოება ადგილზე მოემსახურება. დასაფასებელია საქართველოს მთავრობის ყველა სტრუქტურის, განსაკუთრებით კი ჯანდაცვის მუშაკების თანმიმდევრული ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა მაღალი პროფესიონალიზმით. წმინდა სინოდი მორწმუნეებს მოუწოდებს გაითვალისწინონ სახელმწიფოსა და ექიმების რეკომენდაციები და სიფრთხილით მოეკიდონ ერთმანეთის ჯანმრთელობასა და სიცოცხლეს. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ან ჩინეთში, ან ირანში, ან იტალიაში სწორედ კოვზი გახდა ვირუსის გავრცელების მიზეზი. ამიტომ დაველოდოთ ვითარება როგორ განვითარდება, შევხედოთ და ეპისკოპოსები იმსჯელებენ კვლავ. ჯერჯერობით სიტუაციიდან გამომდინარე ეკლესია ითვალისწინებს ყველა რეკომენდაციას და ადეკვატურად რეაგირებს. წმინდა სინოდში არავითარი ასთა სხვადასხვაობა არ არის, რომ ეჭვის შეტანა იმაში, რომ ზიარების საერთო კოვზით შეიძლება ინფექცია გადაედოს ვინმეს, ეს არის ყოველად გამორიცხული. შესაბამისად, ამას რაც შეეხება, არავითარი ცვლილება არ შეიძლება რომ იყოს. საპატრიარქოს წარმომადგენლები ადასტურებენ, რომ ნამდვილად იქნა სხვადასხვა ეკლესიების მიერ მიღებული გადაწყვეტილება, განსხვავებული გადაწყვეტილება კორონავირუსის საფრთხის თავიდან ასაციებლად. მათი თქმით, ეს გადაწყვეტილებები მათი აზრით განპირობებული იყო კონკრეტულ ქვეყნებში არსებული მდგომარეობით და თვლიან, რომ საქართველოში არსებულ დღევანდელ რეალობას სინოდის დღევანდელი გადაწყვეტილება სრულად შეესაბამება, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ ვითარების შეცვლის შემთხვევაში ამ გადაწყვეტილების გადახედვა მოხდეს და სინოდი ამ თემაზე მსჯელობისთვის კიდევ ერთხელ შეიკრიბოს. მადლობა ნათია ქენქაძემ გაგვაცნო წმინდა სინოდის ხდომის გადაწყვეტილება. დაავადების გავრცელების შეჩერებას ჯერ ვერ ახერხებენ იტალიაში, ქვეყანაში COVID-19 დაღუპულთა მაჩვენებელმა ჩინეთის სტატისტიკას გადააჭარბა. ზომები მკაცრდება გერმანიაში, კომენდანტი წასდება ასევე ნიცაში, რომლის მერე ახლაც სწორედ კორონავირუსს ებრძვის. შემთხვევებმა მკვეთრად იმატა შვეიცარიაშიც, ბოლო ერთ დღეში ინფიცირებულთა რაოდენობა გაზრდილია რუსეთში. კლების ტენდენცია ამ მომენტისთვის მხოლოდ ჩინეთში ნარჩუნდება, ქვეყანაში, საიდანაც ახალი ვირუსი გავრცელდა. მსოფლიო მასშტაბით COVID-19 დაავადებულთა საერთო მონაცემი უკვე 200,000-ს გადასცდა. COVID-19 დეკემბრის ბოლოს გაჩნდა და 3 თვეში დაინფიცირებულთა რაოდენობამ 100,000-ს მიაღწია. მეორე 100,000 კი სულ რაღაც 12 დღეში დაინფიცირდა. ვირუსით გარდაცვლულთა რიცხვი უკვე 10,000-ს აჭარბებს. ჩინეთში, საიდანაც ეს ყველაფერი დაიწყო, დღემდე 3,200 ადამიანი დაიღუპა. იტალიაში კი სულ რამდენიმე კვირაში კორონავირუსით 3,405 ადამიანი გარდაიცვალა. ევროპის კონტინენტზე ყველაზე რთული მდგომარეობა კვლავ იტალიაშია. იქ ვირუსით 41,000-ზე მეტი ადამიანია დაინფიცირებული და კლების მაჩვენებელი ჯერჯერობით არ ფიქსირდება. ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ იტალიას ისტორიის განმავლობაში ყველაზე რთული პერიოდი ახლა აქვს. იტალიის შემდეგ ყველაზე რთული მდგომარეობა ესპანეთშია. ინფიცირებულთა რაოდენობამ 20,000-ს მიაღწია. ესპანეთი მსოფლიოში რიგით უკვე მეოთხე ქვეყანაა, სადაც გარდაცვლულთა რაოდენობამ 1000-ს გადააჭარბა. იგივე მონაცემებით ვირუსის გავრცელებიდან დღემდე COVID-19-ისგან 1588 ადამიანი განიკურნა. რთული მდგომარეობაა გერმანიაში, სადაც ბოლო 24 საათში დაინფიცირებულთა რაოდენობამ საგრძნობლად მოიმატა და თითქმის 16,000 გახდა. გარდაცვლილია 44 ადამიანი. ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გერმანიამ ზომები გაამკაცრა. მაგალითად, ბავარია ფუნდამენტურ შეზღუდვებს აწესებს. მოსახლეობას სახლიდან გამოსვლა მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში შეეძლებათ, როგორიცაა მაგალითად სამსახურში ექიმთან ან პროდუქტების შესაძენად წასვლა. თუ არ გამოვიჩენთ ყურადღებას, გავიმეორებთ იტალიის და საფრანგეთის ტენდენციას. გერმანიაში შემთხვევების რაოდენობა იმატებს. მოვლენები პოზიტიურად არ ვითარდება და ლოდინის დრო არ არის. ვერ ვიყოფმანებთ. ჩვენი უმაღლესი პრიორიტეტი ჩვენი ხალხის დაცვაა. საფრანგეთის პრეზიდენტი კი ამბობს, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია.
ჩვენ ამ კრიზისის დასაწყისში ვართ. ვამკაცრებთ ზომებს იმისთვის, რომ პირველ ტალღას გავუმკლავდეთ. ეს არის შეჯიბრი ვირუსის წინააღმდეგ. საფრანგეთში გამკაცრებულია უსაფრთხოების ზომები, ნიცაში კი კომენდანტის საათი გამოაცხადეს. შესაბამისი გადაწყვეტილება ნიცის მერმა კრისტიან ესტროზიმ მიიღო. კომენდანტის საათი დღეს 20 მარტს 20 საათიდან შევა ძალაში, რაც იმას ნიშნავს, რომ დაიხურება ობიექტების უმრავლესობა და სახლიდან გასვლის მიზეზი არავის ექნება. მოქალაქეები გარეთ არ გავლენ, გამონაკლისი იქნება სპეციალური პერსონალი, რომელიც კომენდანტის საათის დროს იმუშავებს და მოხუცებს და დაუცველ ადამიანებს საკვებით მოამარაგებს. რთული მდგომარეობა ირანში, სადაც ბოლო 24 საათში კორონავირუსით 159 ადამიანი დაიღუპა და ინფიცირებულთა რაოდენობამ 1237-ით მოიმატა. საერთო ჯამში კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვმა ირანში 1433-ს მიაღწია. COVID-19 ირანის 31 პროვინციაშია გავრცელებული. ამასთან, როგორც BBC წერს, ირანის ხელისუფლება ქვეყანაში ვირუსის გავრცელების რეალურ მასშტაბს სავარაუდოდ მალავს. როგორც გაერთიანებული სამეფოს საზოგადოებრივ მაუწყებელს რამდენიმე ირანელმა ექიმმა უთხრა, საავადმყოფოში დღეში 300 პაციენტი მიდის, რომელთაგან 60-70%-ს კორონავირუსი აქვს, თუმცა რესურსების დეფიციტის გამო კლინიკაში მხოლოდ კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფ პაციენტებს იღებენ. ოფიციალურ სტატისტიკურ მონაცემებში კი მხოლოდ საავადმყოფოში მიღებული პაციენტები ხვდებიან. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვმა 150-ს გადააჭარბა. მათ შორის 70 შემთხვევა ქვეყანაში დაბრუნებულ მოქალაქეებში დასტურდება. ეპიდემიის გამო საპრეზიდენტო პრაიმერიზი 28 აპრილის ნაცვლად 2 ივნისამდე გადაიდო. 1 მაისამდე დაიხურა სკოლები ინდიანას შტატში, კალიფორნიაში კი საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. შტატის ხელმძღვანელობა 40 მილიონ ადამიანს მოუწოდებს აუცილებლობის გარეშე არ დატოვონ სახლები. კარგი სიახლე ჯერჯერობით მხოლოდ ჩინეთშია, სადაც ზედიზედ მეორე დღეა შიდა გადაცემა არ დაფიქსირებულა. სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველოს გადაწყვეტილებით 20 მარტიდან საქართველოს მეჩეთებში პარასკევის დიდი ლოცვა დროებით აღარ გაიმართება. გადაწყვეტილების თანახმად მეჩეთები ღია დარჩება ლოცვის ინდივიდუალურად შესრულების მსურველთათვის. როდესაც არის საფრთხე და საშიშროება, რაც ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს უკავშირდება, რომ შესაძლებელია დროებით შეჩერდეს პარასკევის ლოცვები და ჯგუფურად ლოცვები და შესრულდეს სახლებში, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ვიდრე არ გადაივლის ეს საფრთხე ჩვენს ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში და ვლოცულობთ, რომ სულ მალე ღმერთით ყველაფერი ჩვეულებრივი ცხოვრებისათვის დაუბრუნდეს, მანამდე შეჩერდება პარასკევისა და დანარჩენი 5 დროის ჯემაღეთით ლოცვები მეჩეთებში. უზენაეს სასამართლოში დისტანციური სამართალწარმოების რეჟიმზე გადასვლის დეტალებზე იმსჯელეს. შეხვედრას გენერალური პროკურორი, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი, პენიტენციური სამსახურისა და ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ირაკლი შოთაძის განცხადებით, საქართველოში გუშინ პირველი დისტანციური სასამართლო პროცესი გაიმართა. სასამართლოს ხდომების დისტანციური წესით ჩატარება გულისხმობს პროცესის ყველა მონაწილის ჩართვას სპეციალური პროგრამის დახმარებით, რომელიც საშუალებას იძლევა მხარეები ვიდეო კონფერენციაში ერთდროულად ჩაერთონ. პროკურორებს შესაძლებლობა ექნებათ დისტანციურ სასამართლოს ხდომებში მონაწილეობა მიიღონ პროკურატურის ნებისმიერი ოფისიდან. დისტანციურ სამართალწარმოებაზე გადასვლის მიზანი ვირუსის შესაძლო გავრცელების პრევენცია. იქნება პროცესები ჩატარდება დისტანციურად სპეციალური პროგრამის მეშვეობით, ასევე სასამართლო მაქსიმალურად უზრუნველყოფს მხარეებისთვის შესაძლებლობებს, რომ სარჩელები და სხვადასხვა დოკუმენტები წარმოდგენილი იყოს ელექტრონული ფორმით და ამისათვის მხარეებს აღარ დაჭირდეთ სასამართლოში გამოცხადება. გუშინ უკვე გაიმართა პირველი დისტანციური პროცესი და ჩვენი მიზანი არის და მიმართულებით ერთ-ერთი პრიორიტეტი არის, რომ ის საქმეები, რომლებზეც მარცხაჯულება აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, ეს მარცხაჯულება განხორციელდეს დისტანციური ელექტრონული პროგრამის გამოყენებით. ჩვენ მოუწოდებთ ადვოკატებს, რომ მივცემთ ინსტრუქციებს, მივცემთ რეკომენდაციებს, რომ მაქსიმალურად მოხდეს დისტანციურად სასამართლო პროცესებში მონაწილეობა, ისე რომ დაცული იყოს მათი უსაფრთხოება. აჭარის მთავრობა 2020 წელს დაგეგმილ წარმომადგენლობით და სამივლინებო ხარჯებს გაანახევრებს და დანაზოგს კორონავირუსთან დაკავშირებული გამოწვევების გადასაჭრელად გამოიყენებს. დანაზოგი 1 მილიონი ლარი იქნება. ინიციატივა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ თორნიკე რიჟვაძემ დღეს გაახმაურა. მისი განცხადებით შეიქმნება პირველადი საჭიროების მედიკამენტების ბაზაც, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ყველაზე მოწყვლად ჯგუფებს გადაეცემა.
აჭარის მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, როგორც მთავრობის აპარატში, ასევე სამინისტროებში განახევრდება ყველა ის წარმომადგენლობითი და სამეურნეობო ხარჯი, რომელიც დაგეგმილი ჰქონდა 2020 წელს და ეს ყველაფერი მოხმარდება არსებულ გამოწვევებს. ასევე ბიზნესის ჩართულობით ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტრომ შეიმუშავა პირველადი მედიკამენტების ბაზა, ეს უკვე შეძენილია პირველადი მედიკამენტები, რომელიც გადაეცემა შესაბამის უწყებებს, მუნიციპალიტეტებს და ეტაპობრივად დაურიგდებათ ყველაზე მოწყვლად რისკ ჯგუფებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიცია საზღვრის დაცვის გაძლიერებულ რეჟიმზე გადავიდა. მიზეზი საქართველოში უცხო ქვეყნის მოქალაქეების შემოსვლის აკრძალვის გამო საკონტროლო გამშვები პუნქტების გვერდის ავლით საზღვრის უკანონო კვეთის მცდელობების რისკების შემცირება. სასაზღვრო პოლიციის უფროსის გადაწყვეტილებით რისკებისა და საფრთხეების ანალიზის საფუძველზე დამატებითი ადამიანური და ტექნიკური რესურსით გაძლიერდა სახმელეთო საზღვრის დაცვის გაზრდილი რისკის შემცველი მონაკვეთები. მესაზღვრეები პოტენციური დამრღვევის დაკავებისას იმოქმედებენ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სპეციალური რეკომენდაციების დაცვით და გამოიყენებენ შესაბამის აღჭურვილობას. პირებს, რომლებიც სავალდებულო თვითიზოლაციას თვითნებურად არღვევენ, იუსტიციის სახლი არ მოემსახურება. გარდა იმისა, რომ ისინი ვერ შეძლებენ მომსახურების მიღებას, ამასთან იუსტიციის სახლი რეაგირებისთვის დაუყოვნებლივ მიმართავს სამართალდამცავ ორგანოებს, რის შემდეგაც მოხდება დამრღვევი პირის საკარანტინე ზონაში იძულებით მოთავსება. იუსტიციის სახლი აღნიშნულ მოქალაქეებს თავაზობს დაუკავშირდნენ დისტანციურად მომუშავე თანამშრომლებს კონსულტაციისთვის და ისინი შეეცდებიან იმ შემთხვევებში, როდესაც არსებობს სერვისის მიწოდების გადაუდებელი აუცილებლობა დაეხმარონ მოქალაქეებს საკუთარი უფლებებისა და კანონიერი ინტერესების დაკმაყოფილებაში. დღეიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო ახალი კორონავირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით გარკვეული სერვისების მიწოდებას დროებით აუქმებს. საქართველოს მასშტაბით უქმდება სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები თეორიული და პრაქტიკული გამოცდები. მოქალაქეებს, რომლებსაც დაჯავშნილი ჰქონდათ თეორიული გამოცდის თარიღი, გამოცდაზე გასვლა შეეძლებათ სერვისების სრულად აღდგენიდან 30 კალენდარული დღის განმავლობაში იმავე ფილიალში რიგის დაჯავშნის გარეშე. იმ პირებს, ვისაც ჩაბარებული აქვთ თეორიული გამოცდა, პრაქტიკულ გამოცდაზე გასვლა შეეძლებათ სერვისების სრულად აღდგენიდან 30 კალენდარული დღის განმავლობაში. დღეიდან ასევე უქმდება ცეცხლსასროლი იარაღის რეგისტრაციასთან დაკავშირებული პროცედურები. მომსახურების სააგენტოს შეუძლიათ მიმართოთ სატრანსპორტო საშუალების გამბაჟების, რეექსპორტის, ექსპორტის და რეგისტრაციის პროცედურების განსახორციელებლად. ბავშვების გეგმურ ვაქცინაციასთან დაკავშირებით დაავადებათა კონტროლის ცენტრი განცხადებას ავრცელებს და გეგმურ ვაქცინაციას პრინციპულად აუცილებელს უწოდებს. ცენტრის ინფორმაციით კორონავირუსული ეპიდემიის პირობებში ძალზე საშიშია პატარების საფრთხეში დატოვება აუცილებელი და უმნიშვნელოვანესი დაცვის გარეშე. მომსახურების უსაფრთხოების გაზრდის მიზნით მშობლებთან წერილობითან სატელეფონო ფორმით წინასწარ მოხდება შეთანხმება, რათა კლინიკებში დაყოვნების დრო მინიმუმამდე შემცირდეს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი შეახსენებს მოსახლეობას, რომ ინფექციების ნაწილი ყივანახველა, პნევმოკოკი, წითელა და სხვები კორონავირუსის მსგავსად სასუნთქი გზების დაზიანებას იწვევს, აცრა კი ბავშვებს ამ გართულებებისგან იცავს. მართლ გუნდში აცხადებენ, რომ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემთხვევაში ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ამ პროცესმა საკონსტიტუციო განხილვებზე გავლენა არ მოახდინოს. უმრავლესობის ლიდერის შეფასებით ამ საკითხზე კომუნიკაცია ოპოზიციურ სპექტრთან უკვე შედგა და საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვების გრაფიკთან დაკავშირებით ერთიან პოზიციაზე შეთანხმება მიღწეულია. ოპოზიცია საკონსტიტუციო ცვლილებების შემჭიდროვებულ ვადებში განხილვას დადებითად აფასებს. მაქსიმალურად უნდა მოხდეს მსგავსი საკითხების და მნიშვნელოვანი საკითხების გადაჭრა, რათა არ მოხდეს მათი დაგროვება მომავალი თვეებისთვის, რომლებიც ძალიან მძიმე იქნება, როგორც ჩანს. ამიტომ მისასალმებელია, რომ პარლამენტი აპირებს დაჩქარებულ ვადებში მოახდინოს ეს საკონსტიტუციო ცვლილებები. თუ გახდება საჭირო საკონსტიტუციო საგანგებო რეჟიმის შემოღება, რა თქმა უნდა, ის უნდა იქნას შემოღებული, ოღონდ პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში სრულიად შესაძლებელია ამ ორივე ამოცანის გადაჭრა. რომ თან საკონსტიტუციოები არ გაჩერდეს და თან საგანგებო რეჟიმი იყოს თუნდაც საკონსტიტუციო გამოცხადებული, ეს ტექნიკურად აბსოლუტურად შესაძლებელია. იმ შემთხვევაში თუ მოხდება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, ეს რა თქმა უნდა პროცესად შეეხება, იმიტომ რომ კონსტიტუციური ჩანაწერის მიხედვით საგანგებო მდგომარეობის დროს კონსტიტუციური განხილვები ჩერდება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ იმ შემთხვევაში თუ გამოცხადდა საგანგებო მდგომარეობა, ამან გავლენა არ იქონიოს საკონსტიტუციო განხილვებზე. ჩვენ ამაზე ბევრი ვიმსჯერებთ. ჩვენ შეიძლება შემჭიდროებულ ვადებში იმდენად სწრაფად მივიღოთ
საკონსტიტუციო პროექტი და ამას უკვე კონსტიტუციური ცვლილება დავარქვათ, რომ ამან თავის მხრივ და საგანგებო მდგომარეობამ მეორე მხრივ ერთმანეთს ხელი არ შეუშალონ. იუსტიციის მინისტრის მოადგილეს გოშა ლორდ-კიფანიძე სააგაში სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მოსამართლედ ასარჩევად წარადგენენ. მისი კანდიდატურის წარდგენა საქართველოს პარლამენტში მხარი 91-მა დეპუტატმა დაუჭირა. 2020 წლის დეკემბერში ჰააგის სასამართლოს მე-19 ასამბლეაზე 6 ახალი მოსამართლე უნდა შეირჩეს, მათ შორის ერთი მოსამართლე აირჩევა აღმოსავლეთ ევროპის ვანკატურ კვოტაზე. ვინაიდან ამ რეგიონიდან არჩეულ ჩეხ მოსამართლეს ვადა ეწურება, საქართველოს სწორედ ამ პოზიციაზე წარადგენს კანდიდატს. გოჩა ლორდ-კიფანიძე იუსტიციის მინისტრის მოადგილეა. ის ასევე ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს დაზარალებულთა ფონდის დირექტორატის წევრია. თბილისის საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი მსოფლიოში არსებული საგანგებო ვითარების გამო გადაიდო და 2020 წლის მაისში აღარ გაიმართება. განცხადება ფესტივალის ადმინისტრაციამ საკუთარ ვებგვერდზე გაავრცელა, სადაც ნათქვამია, რომ ახალი თარიღები მოგვიანებით გახდება ცნობილი. თბილისის საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი საქართველოს მწერალთა სახლის პროექტია, რომელიც უკვე 5 წელია ქვეყნის ლიტერატურული პროცესების მნიშვნელოვანი ნაწილი და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კულტურული ღონისძიებაა. სოლიდარობის აქცია, რომელმაც დღეს მთელი ევროპა მოიცვა, სხვადასხვა ქვეყნის რადიო სადგურებმა ერთსა და იმავე დროს ერთი სიმღერა გაუშვეს ეთერში საერთო სლოგანით შენ არ ხარ მარტო. ეს იყო ევროპის მაუწყებელთა კავშირის მიერ ინიცირებული აქცია, რომელსაც საქართველოს საზოგადოებრივი რადიო და სხვა ქართული რადიო მაუწყებლები შეუერთდნენ. აქციის მთავარი მიზანი კორონავირუსით ინფიცირებული, ეპიდემიის შესაჩერებლად მებრძოლი ადამიანების, ასევე ვირუსის გავრცელების მასშტაბებით შეშინებული მოქალაქეების გამხნევება. საქართველოს რადიო უერთდება მსოფლიო სოლიდარობის აქციას COVID-19-თან დაკავშირებით. რამდენიმე კვირაა მსოფლიო ერთიანია ვირუსის წინააღმდეგ, რომელმაც კიდევ ერთხელ დაგვანახა, რა მნიშვნელობა აქვს კრიტიკულ სიტუაციებში ადამიანების მიმართ, ან მათ მიერ სოლიდარობას. ის რომ მარტო არ ვართ, ამჯერად რადიო მაუწყებლობამ თქვა. იმ მნიშვნელოვანი ჟესტით, რომელსაც ევროპის მაუწყებელთა კავშირმა სოლიდარობის და გამხნევების აქცია დაარქვა. თბილისის დროით 11 საათსა და 45 წუთზე მსოფლიოს ყველა კერძო თუ საზოგადოებრივმა რადიომ ერთი სიმღერა გააჟღერა. ერთი ძირითადი და მთავარი სლოგანით: შენ არ ხარ მარტო. ჩვენ ადამიანები არასოდეს არ ვართ მარტო, არასოდეს არ ვართ ეულად, ჩვენ ყოველთვის ვართ ერთად. ადამიანებო, საქართველოს რადიო პირველი არხი არის თქვენთან ერთად. გვიყვარდეს ერთმანეთი და გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას. დარჩი სახლში. That is you never walk alone. ნიდერლანდების საზოგადოებრივი რადიოს ინიციატივას COVID-19-თან დაკავშირებით ევროპის ყველა რადიო მაუწყებელი შეუერთდა. როცა საათმა ევროპის დროით 8 საათი და 45 წუთი აჩვენა, მოსახლეობამ მთავარი მესიჯი მიიღო. ცხადია, სოლიდარობის და მეგობრობის აქციაში არ იყო მარტო საქართველოს საზოგადოებრივი რადიოც. ინიციატივაში თითქმის ყველა ქართული მაუწყებელი ჩაერთო და მითითებულ დროს Jory and Pacemakersის სიმღერა You Will Never Walk Alone აჟღერა. You'll never walk alone. აი ასეთი სახელწოდების სიმღერა ჟღერს ზუსტად 11 საათი და 45 წუთია სრულიად საქართველოში. ოფიციალური თბილისის დროით, ევროპის დროით 8 საათი 45 წუთია, სწორედ ის რო გახდათ, როცა მსოფლიო მასშტაბით თითქმის ყველა რადიო ეთერში ისახლა ეს კომპოზიცია, რომლითაც ჩვენ მხარდაჭერას გამოხატავთ იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც სამწუხაროდ COVID-19-ით არიან დაინფიცირებულები, იმყოფებიან თვითიზოლაციაში ან კარანტინში. მუსიკა, რომელიც მსოფლიომ ლივერპულის არაოფიციალური ჰიმნის სახელით გაიცნო და გულშემატკივრების გამხნევებასთან ასოცირდება, დღეიდან მსოფლიო სოლიდარობის სიმბოლოდ იქცა. 1945 წელს კომპოზიცია ცნობილმა მუსიკოსმა ნილ როჯერსმა მიუზიკლ კარუსელისთვის შექმნა. განსაკუთრებით პოპულარული კი 60-იან წლებში გახდა, როცა სიმღერა ცნობილმა ლივერპულელმა ჯგუფმა ჩაწერა. მალე სიმღერა გახდა ჰიმნი საფეხბურთო კლუბ ლივერპულის გულშემატკივრებისთვის, რომლებიც ამ სიმღერას მატჩის დაწყებამდე და საფინალო სასტვენის შემდეგ ასრულებდნენ. დღეიდან კი ამავე კომპოზიციაზე ნიდერლანდების საზოგადოებრივი რადიოს ინიციატივით შეიქმნება ვიდეო რგოლი, სადაც ნაჩვენები იქნება როგორ უსმენენ და მღერიან მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები მართლაც ძალიან ძვირფას და ღირებულ სიტყვებს. მღერიან და ანუგეშებენ ერთმანეთს. ამ ბოლოს განვითარებული მოვლენებით, რომელიც უკვე განვითარდა დედამიწაზე და ადამიანებს
დაგვანახა და კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ ჩვენ ამ პლანეტაზე ვართ ერთი არსებები ვართ და სოლიდარობა გვმართებს ერთმანეთის მიმართ და საერთო პრობლემების წინაშე ვართ. და რომ კონფლიქტი, ომი და ერთმანეთში მტრის დანახვა კი არ არის, არამედ სოლიდარობაა და ეს არის ერთად ჩვენი არსებობის და შემდგომი კეთილდღეობის საფუძველი და აი ეს იმპულსი გაჩნდა ამ გარკვეულად ტრაგიკული მოვლენების ფონზე და ამას შეუერთდა საქართველოსადიოც, ამას უერთდება ყველა ცივილიზებული მსოფლიო და მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს სწორედ ეს სოლიდარობა და ერთად ყოფნა არის, რაც ახლა და მუდმივადაც გვჭირდება. საქართველოს პირველი არხი მსოფლიოს მთავარ გზავნილს სახლში დარჩენის აუცილებლობის შესახებ სხვადასხვა ფორმით უერთდება. მოსახლეობას უწყვეტ სანდო და გადამოწმებულ ინფორმაციასთან ერთად სხვადასხვა პლატფორმით არაერთ კამპანიას თავაზობს. ტელევიზია, რადიო თუ ონლაინ მედია აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ საქართველოს პირველი არხის მთავარი სლოგანის ქვეშ. ის რაც გვაერთიანებს, დავრჩეთ ყველა და ამასთან გავუზიაროთ ემოციები მათ, ვისაც ეს სჭირდება. ხელში მიჭირავს ყველაზე ძლიერი ვაქცინა, რაც კი შეიძლება. შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე, იმ დროს, როდესაც ვერ ვახერხებთ ერთმანეთის ნახვას, შეგვიძლია ჩავწეროთ ვიდეო გზავნილი, გავუგზავნოთ მეგობრებს, კოლეგებს, ოჯახის წევრებს და იმ ადამიანებს, ვინც ძალიან გვიყვარს, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ამ ვიდეოს ჩვენ პირველი არხის ყველა პლატფორმაზე შევთავაზებთ ჩვენ მაყურებელს, ამიტომ დავრჩეთ სახლში, ჩავწეროთ ვიდეო გზავნილები, გავუგზავნოთ ერთმანეთს დადებითი ემოციები და ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ ყველანი ვმუშაობთ იმისთვის, რომ შენ დარჩეს სახლში. იყო უსაფრთხოდ და რაც მთავარია, არ იგრძნო თავი მარტო, რადგან შენ მარტო არ ხარ. საქართველოს პირველი არხი. ის, რაც გვაერთიანებს. ასეთი იყო მოამბის მთავარი გამოშვება, ჩვენ გემშვიდობებით უშაბათამდე, წინ კი ამინდის პროგნოზი გელით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.